Gaharias Gundis, Ahali Initiativa, Gawas Rebellia, Dais Missi Partis, Ganulevas Nishnavs, Amishesakab Sakrebulos Deputati, Kartuliots Nevidan, David Mika Beridziat Hadebs, Ritatsis Partia Sakartulos, Initiativa Sekhmaureba, Romeritsa Constitutiot Svilebs, the Presidentis Pirdapiri Archivists, Esis Tabrunebasitros, Missit Mitsa Constitutiot Svilebs, Saubaris, Sapuzul Smoklebulia, Tamis Realizebas Shansi Araks. Gaharias, გადაწყვეტილება ჩემის აზრით არის ძალიან გაუაზრებელი, ასე რომ ვთქვათ, და მისი ყოველი ნაბიჯი არის კიდევ უფრო მეტად თავისი თავის, ასე ვთქვათ, საბოლოოდ განულება, ჩვენი ასე ვთქვათ, კანონმდებლობით, როგორც არის 2024 წლისთვის პარლამენტი აირჩევს, ასე ვთქვათ, უმრავლესობით, პარლამენტის უმრავლესობით მოხდება პრეზიდენტის არჩევა, როგორც კანონში არის, და ესეც რო არ იყოს, მე მიმაჩნია ჩემი და გუნდის, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებით, არანაირი შემაფერხებელი, ასე ვთქვათ, არჩევის კუთხით, ეს იქნება საზოგადოების ჩართულობით, საერთო არჩევნების კუთხით, ჩვენ გვექნება უდიდესი, ასე ვთქვათ, ლეგიტიმაცია და მისი ეს ნაბიჯი ყოველად, ასე ვთქვათ, საფუძველსაც არის მოკლებული ჩემი აზრით. Otar Maglakelidze, Saparlamento modeli ar mosწონს და ამბობს, რომ ხალხის მონაწილეობა და მათი გადაწყვეტილება საუკეთესო შემთხვევაა, მაშინ როცა საქმე არჩევნებს ეხება. Თუმცა გახარიასა და მისი პარტიისადმი ნეგატიური დამოკიდებულების მიუხედავად, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრისთვის ეს იდეა მისასალმებელია. Საერთოდ, რაც უფრო მეტად მონაწილეობს ხალხი არჩევნებში, მით უკეთესია ზოგადად. Და საპარლამენტო რესპუბლიკა არ ამგონია ამ ქვეყნისთვის იყოს საუკეთესო მოდელი და აჩვენა ეს კიდეც აგერ როგორ ექცევიან თავისმიერვე არჩეულ პრეზიდენტს. ასე რომ მიუხედავად იმისა, რომ გახარიას მიმართ, მაინდა მას დიდი პატივისცემით არ გამოირჩევი, მაგ ინიციატივას მე მაგალითად დიდი სიამოვნებით დავეთანხმები. Ზესტაფონის ლეიბორისტული პარტიის თავმჯდომარისთვის გახარიას გუნდის ეს ინიციატივა ქვეყანაში ცვლილებების გარეშე არაფრის მომტანია. Gahari ეხლა ისევ თამაშობს ოპოზიციის მანტია მორგებულ როლს, თორემ გახარია ძალიან კარგად ვიცით, პრემიერ-მინისტრი როცა ძანდებოდა მაშინ არაფერი საქართველოსათვის და ქართველი ხალხისთვის სასიკეთო არ გაუკეთებია გახარიას, ეხლა თვითონ გადავიდა მაშინ ოპოზიციაში და იქედან უნდა რეიტინგი რო წამოწიოს გახარიას, მაგრამ აი როგორც ასეთი რო პრეზიდენტის არჩევნები პრეზიდენტი უნდა აირჩიოს ხალხმა და არავითარი პარლამენტმა, მაგრამ სანამ ქართული ოქცნება იქნება ხელისუფლებაში, არა აქვს მნიშვნელობა პარლამენტი აირჩიოს. President to Sulebrio, President to Archene, Chatan Radganas, Kartul Mautsneva, Rogor Sulet, Kangi Pensioner, Dagusua. President Eichler Armutson. Estet Kid, Ecterti Apioraris. Kelas Hiladze, Romeli Zahla, Politikashi Tamuki de Belli, Personat, Flistrom, Halfis Archenepsi, Chartulova, Tavat President is to Smetip, Asokism Gabloba, Damisin Dubis Haris Zerbis, თუმცა ამისთვის კიდევ ერთი საკონსტიტუციო ცვლილებაა საჭირო, რაც მას ამ ეტაპზე წარმოუდგენლად მიაჩნია. Მე ვფიქრობ, რომ მაგ წესთან დაკავშირებით სიმართლე გითხრა, ჯერ პრეზიდენტის ახალი წესის არჩევაც ცოტა გაურკვეველია და ამ ქვეყნის მოსახლეობისთვის ძნელი ასახმელი იქნება. Ვერ გეტყვით ახლა რამდენად შესაძლებელი იქნება მაგის მიღწევა, იმიტომ რომ აქ საკონსტიტუციო ცვლილებები ხდება და ალბათ გაჭირდება, რომ ისეთი არჩევითი იყოს. Ну, ჩვენ ქვეყანა უკვე საპარლამენტო მართლობის საგვარ და საპრეზიდენტოზე გადასვლა ალბათ არ მოხერხდება, მაგრამ აი ახლა დღევანდელი მდგომარეობით, როგორც სალომეა არჩეული, ალბათ ეგეთი არჩევნები უფრო აჯობებდა ამ ქვეყნისთვის. იმიტომ რომ პრეზიდენტსაც მეტი პასუხისგებლობა ექნება, ვიდრე რამდენიმე ხმოვნისგან არჩეული ადამიანის. Ჩვენ ბუნებრივია პარტია საქართველოსთვის ზესტაფონის ორგანიზაციის ლიდერთა პოზიციითაც დავინტერესდით. Როგორც მაია კახნიაშვილი ამბობს, ეს ინიციატივა პრეზიდენტის ინსტიტუტის ლეგიტიმაციას გაზრდის და სურვილის შემთხვევაში საჭირო ცვლილებებისთვის დროს სრულიად საკმარისია. Პარტია საქართველოსთვის ინიციატივა უზრუნველყოფს მომავალი პრეზიდენტის მაღალ ლეგიტიმაციასა და პრეზიდენტის ინსტიტუტის დამოუკიდებლობას. Რაც მეტად მნიშვნელოვანია ჩვენს საშინაო პოლიტიკაში არსებული მაღალი პოლარიზაციის და ძლევისა და უსაფრთხოების გამოწვევების თვალსაზრისით. Თუ არსებული ხელისუფლება გამოიჩენს ნებას, ამ საკითხის მოსწრება ცვლილებების განხორციელების მიზნით სრულად შესაძლებელია. Gaharias გუნდი აღნიშნული ინიციატივით ორი დღის წინ გამოვიდა. Მისი მიხედვით საქართველოს კონსტიტუციაში უნდა მოხდეს კორექტირება პრეზიდენტის არჩევის წესთან დაკავშირებით.
კერძოდ დაბრუნდეს მანამდე არსებული წესი და საქართველოს მომავალი პრეზიდენტის საარჩევნო კოლეგიის ნაცვლად კვლავ პირდაპირი წესით საქართველოს მოქალაქეებმა აირჩიონ. გახარიას გუნდის მტკიცებით ეს გამოცდილება უცხო არ არის, ბევრ ევროპულ სახელმწიფოს დაუბრუნებია პრეზიდენტის პირდაპირი არჩევის წესი. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით ფარმაცევტულ კომპანიებს შორის მედიკამენტებთან დაკავშირებით შეთანხმებული ქმედებები რეაგირების გარეშე არ დარჩენილა. კონკურენციის სააგენტოში კომპანიების მხრიდან ვერ იქნა წარდგენილი ვერანაირი არგუმენტი, რაც სააგენტოს განსხვავებული მსჯელობის შესაძლებლობას მისცემდა. მისივე განცხადებით ონკოპაციენტების სრულად იქნებიან უზრუნველყოფილნი საჭირო მედიკამენტებით. მთელი წლის განმავლობაში მოქალაქეებისთვის სრულად დაფინანსდება ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებიც. ძალიან ცხადია ის, რომ ვერანაირი არგუმენტი ვერ იქნა წარმოდგენილი ამ კომპანიების მხრიდან კონკურენციის სააგენტოში, რაც მიცემდა კონკურენციის სააგენტოს განსხვავებული მსჯელობის შესაძლებლობას და ასეთი ფაქტი სამწუხაროდ დადასტურდა საბოლოოდ და ესეთი ფაქტი ჩვენ ქვეყანაში ასეთი მკაცრი რეაგირების შემდეგ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აღარ განმეორდება, თუმცა ჩვენ მაქსიმალურად ყურადღებით ვართ. თქვენ იცით, რომ ჩვენ ამისთვის სპეციალური ბაზებიც კი გვაქვს შექმნილი, ყოველდღიურად მონიტორინგს უწევთ როგორც ონკოლოგიურ, ასე ნებისმიერ მედიკამენტების ბრუნვას ფარმაცევტულ ბაზარზე, ასევე მათ ნაშთებს ხელოვნური დეფიციტის არ შექმნის მიზნით, რომ რამე არ მოხდეს და ამის პრევენცია მოვახდინოთ, და ონკოლოგიურ მედიკამენტებს, რაც შეეხება ონკოლოგიური მედიკამენტებით უზრუნველყოფის ვალდებულებას, უკვე ეტაპობრივად ჩვენ იცით, რომ ამ წლიდან სახელმწიფო იღებს მთლიანად და პირდაპირი კონტრაქტების წარმოებლებთან ჩვენ შევძელით, რომ გარკვეულ მედიკამენტებს უკვე იანვრიდან მივაწვდით ჩვენს პაციენტებს. ყველაფერია ჩვენთვის მუსიკა და განსაკუთრებით სიმღერა. სიმღერის გარეშე პატარაობიდან არ მიცხორია. მღეროდი სულ, ეხლაც მღერი ვარ ამჟამად და სანამ ვიქნები, სულ ვიმღერებ ანამდე. ძალიან მინდა, რომ ქართული სიმღერა არ დაიკარგოს. და ვთხოვ ჩვენს ახალგაზრდობას და მომავალ თაობას, გაითავისონ ქართული სიმღერა აუცილებლად. და ქართული სიმღერები რაც შეიძლება ბევრი იმღერონ. ჩემ ოჯახში მღეროდა დედა, მამა, ჩემი დები მღეროდნენ, ბაბუა და მისი ძმები მღეროდნენ. ძალიან კარგად მღეროდნენ. საერთოდ იმ პერიოდისათვის ჩვენი ოჯახი ითვლებოდა ერთ-ერთ მუსიკალურ ოჯახად. მე პატარა ვიყავი, რომ მინდა რომ აღნიშნო ახლა ზესტე, რომ მიხეილ სებუა ხელმძღვანელობდა იმ პერიოდში ზესტაფონში მომღერალთა ანსამბლს და ჩვენ ოჯახთან ძალიან ახლობლობდა მიხეილ სებუა და ხშირად დადიოდა ჩვენთან. გვასავლედა ჩემდებს პირველი მეორე ხმაში სიმღერას, მეც დამიჯენდა გვერდზე, თვითონ მესამე ხმას მღეროდა და მეუბნებოდა, რომ აი უსმინე კარგად, აი ეს ხმა უნდა იმღეროს შენ და ასე თანდათანობით შევეჩვიეთ სიმღერას და პატარობიდან დაიწყეს სიმღერა. შემდეგ მუსიკალურ სკოლაში მიმიყვანეს ჩემმა მშობლებმა, საშუალო სკოლაში და მუსიკალურ სკოლაში ერთად მიმიყვანეს და იქ ძალიან კარგი პედაგოგები იყვნენ. სკოლის დირექტორი გახდათ ქალბატონი ელენე თუთველიძე. ეს ძალიან ცნობილი ქალბატონი, ჩემი პედაგოგი იყო ბატონი იოსებ გოგინაშვილი, რომლებიც აი როგორც საკუთარი შვილი ისე იყვნენ ჩემ გვერდში. მივიღე მათ რჩევა და ქუთაისის მუსიკალურ სასწავლებელში ჩავაბარე. 60 წლებში ზესტაფონში ჩამოვიდა ბორის შალამბერიძე და მან ჩამოაყალიბა ვოკალურ ინსტრუმენტული ანსამბლი. ანსამბლში კვარტეტში ღეროდა ბატონი ბორისი, ბატონი ომარი გეგუჩაძე, თამას ჩინჩალაძე და მე. იმ პერიოდში ანსამბლში აგრეთვე მოღვაწეობდა ჩვენი შესანიშნავი პოეტი მალხაზ მაჭავარიანი. იმ პერიოდში კულტურის დამყოლების გამგე ბატონი კარლო ლომინაშვილი და კულტურის სახლის დირექტორი ბატონი
Tuha Machavarianin, Zali and Dagwitkin Gwerchi. Atatskara Samosa Tormetzels. Tavinishina Kulturi Sakshi, Musicaluri Jupebis, Sasalo Nazelis Kamget. Imperiochi Zesta Ponchi, Kulturi Sartan Arsemulansam, Schemtonel, the Batoni, Sali Zal Lulaze, Choreographico, Revas Abram Shuli. Რომლებიც წარმატებით მოღვაწეობდნენ. იმ პერიოდში აგრეთვე მინდა აღვნიშნო, რომ სახალხო თეატრი მოქმედებდა ზესტაფონში, რომლის ხელმძღვანელიც გახდათ ბატონი რენი აბესაძე. ეს ბრწყინვალე პიროვნება, მე მგონი, ზესტაფონისათვის ძალიან საყვარელი პიროვნება. სხვათაშორის სპექტაკლებს მაქვს მუსიკალურად, ორი სამი სპექტაკლი მაქვს გაფორმებული მუსიკალურად. ჩამოაყალიბე სამუსიკო სკოლის პედაგოგებისაგან Kalta ensemble. Რომლებიც მაღალ პროფესიულ დონეზე ატარებდნენ კონცერტებს. Ყოველთვის წარმატებით მოღვაწეობდნენ. 1985 წელს ბატონ ჯემალი გორგოძის ინიციატივით ჩამოვაყალიბე ანსამბლი ბერმუხა, რომელიც ამჟამადაც მოღვაწეობს. Იმათა ყველა სიმღერა დაწერეს ქართულად, ლირიულად, ქალაქურად. The Halkur სიმღერებზე აღარ მომაფაგარებს ხო. Მე მაგალითად კი ბატონო, ვინც არიან მოყვარულები, იმათმა ესე გააკეთონ, მაგრამ აი ეს რაც არის ძირითადი, როგორც დაიწერა, არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაიკარგოს. Ის უნდა აღდგეს, უნდა იყოს, უნდა გააკეთოს ჩანაწერები, არის ბევრი ჩანაწერები, მაგრამ კიდე უნდა გააკეთოს და აუცილებლად უნდა შევინახოთ ეს. Უნდა გადავარჩინოთ. ანაბასისის მოსწავლეებმა საშობაო დღესასწაული მოაწყვეს, სადაც მაყურებლებთან ერთად ზღაპრული გმირების ფერად უცნაურ და დაუჯერებელ სამყაროში მოგზაურეს. Წარმოადგინეს საახალწლოდ მორთული მთელი ცისქვეშეთი, სადაც ვერცხლისფერ სამყარო სიყვარულით და სიკეთით გამთვარი ფიქრები ფიფქება დათოს. Ციდან დაშობულ ჯადოსნურ საქანელებზე ჩამომსხდარმა პაწაწინა შობის ანგელოზებმა, რომლებიც თეთრი ოცნებებითა და სიფრიფანაფრთებით დედამიწაზე მოფრინდნენ, მაყურებელს საშობაო ზღაპარი უამბეს. Პერსონაჟებმა წარმოადგინეს მრავალფეროვანი ნომრები, სამყარო, რომელიც სავსეა საჩუქრებით, სასწაულებითა და ჯადოსნური თავგადასავლებით. Კიდევ ერთხელ დარწმუნდა აუდიტორია, რომ შობა დღესასწაულია, რომ შობის ღამე სასწაულები ხდება. Თავარია ცხოვრებას იმედის თვალით შევხედოთ. Თავარია გჯეროდეს, გიყვარდეს და შობა ყველასთვის მოახდენს სასწაულს. ღონისძიებას ორგანიზება თეა მექაბერიძემ, გიორგი კლიბაძემ, თეა სამხარაძემ და მარიამ ჭულოხაძემ გაუკეთეს. სკოლა ანაბასისის საშობაო ზღაპარი კულტურისა და შემოქმედების ცენტრში გაიმართა.